ის სიმპათიური ბიჭი და მსუქანას სად არიან? ბელი კი მკვდარია. ახლა ამაზეც თუ იხუმრებ, ენასა მოგაჭრე. მოდით ამჯერად, ტყვეობისა და თავისუფლების შესახებ სულ სხვა ამბავს მოვყვები. რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ ციხეში მოხალისედ მუშაობდი. იქ ერთი მცველი იყო. დიდი კუნთიანი ნამდვილი ბუღა. ბრეტს ეძახდნენ. ბრეტს. სატანასავით შეუბრალებელი იყო. მისი მკვლელებსაც კი ეშინოდათ. ერთხელ იმ ბრეტმა მითხრა: კოლ, მინდა აქედან წახვიდე, მინდა აქედან ახლავე წახვიდე, იმიტომ რომ შენ ის კაცი ხარ, ვისაც თავისუფლება უყვარს. მე ვუპასუხე, შენზე რას მეტყვი ბრეტ? შენზე რას მეტყვი? მან კი მითხრა, როდესმე მეც ვიქნები თავისუფალი. როდესაც პენსიაზე გავალ. ცოტა ხნის წინ გავიგე, რომ ბრეტი გარდაიცვალა. და იცით ამ დროს სად იყო? ისევ იმ ციხეში. ისევ უარყოფითი აზროვნების ტყვეობაში. უკაცრავად მეგობრებო. საწყალი ბრედი. საწყალი.